ეთერში ახალი ექვსზე სტეფონის რაიონის სოფელ არგვეთის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. არგვეთელები ხელისუფლებისგან საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციას და ფეროშენადნო ქარხანასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას ითხოვენ. მოთხოვნები მათ დღეს არგვეთში ჩასულ პარლამენტის თავმჯდომარეს დააცნეს. ადგილობრივებმა დავით ბათრაძესთან შეხვედრაზე აღნიშნეს, რომ ქარხნის გამონაბოლქვი მოსახლეობის ჯანმრთელობა სერიოზულ საფრთხეს უქმნის. პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა ფერმერთა მომსახურების ცენტრში დაიმართა. თუ ქარი წამოვიდა ჩვენსკენ მოდის. თუ არა და სამაჯური ჩაორგესი არის საერთოდ მთლიანად მთელ ჯიში. საერთოდ თორ მოძრაობს. ხაერი მაინც ჩაორგესი. მაინც ხო? მე ვარ ერთადერთი რომელიც მე ორი შვილი მყავს და ნამდვილად არ მიდა ჩემი შვილები ამ სიტუაციაში. აბა რა მაშინ ავიყარო და უნდა წავიდო ხო მასია? ანუ მოდის ქალაქის კანალიზაცია ამოღებულია, მაგრამ 20 წლის მანძილზე და ეს კანალიზაცია არის სულ ეს სოფელი დატბორილი. ძროხები ხშობა შინ ადამიანებს ბევრი ჩავარდა, არის სულ ექსტრობი დატბორილი. უშობენ მე ამას ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი ვალდებულება შეხვდეს მოუსმინოს ხალხს, გაითავისოს ყველა ის პრობლემა, რომელიც აწუხებს ხალხს და პრობლემები ნამდვილად ბევრია, ბევრი რამე არის გაკეთებული, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს გადასაწყვეტი ამოცანები.